ფოთის ყოფილ მერს ირაკლი კაკულიას სასამართლომ 8 წლის ვადით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. გადაწყვეტილება ზუგდიდის საქალაქო სასამართლომ მიიღო. პატიმრობა მიესაჯათ მერის ყოფილ თანამდებობის პირებს. ლევან ჩორჩიასა და ზურაბ ყურუას 7, ხოლო ნიკოლოს გრიგოლიას 2 წლით. ამასთან ზურაბ ჯამბურიასა და თემურ ლატარიას თანხის გადახდა დაეკისრათ. ზუგდიდის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის შოთა ბიჭიას მიერ მიღებული გადაწყვეტილება არის სრულიად უკანონო და დაუსაბუთებელი. შემიძლია აქ მეთქვა, რომ ის პიროვნულად არის შურის მაძიებელი. მეუბნებოდნენ, მაგრამ ამჯეროდა, მაგრამ საბოლოოდ დავრწმუნდი, რომ სამოსამართლო საქმიანობისთვის საერთოდ შეუფერებელი პიროვნებაა. მან მისი უკანონო გადაწყვეტილება საქმის გამოძიების, სასამართლო გამოძიების ეტაპზე ჩვენ გავაუქმეთ. ერთი გადაწყვეტილება ქუთაისის აპელაციო სასამართლოს მეშვეობით, რითაც მის მიერ მიღებული უკანონო გადაწყვეტილება ირაკლი კაკულიას ძმის ქონების და წილის დაყადაღების თაობაზე ქუთაისის აპელაციო სასამართლომ და ქონების ჩამორთმების ფაქტთან დაკავშირებით რეალურად უკანონოდ მიიჩნია, გავაუქმეთ ეს გადაწყვეტილება და საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ ეს პიროვნება ორი წელი არ იხილავდა ამ საქმეს, მხოლოდ დაჩქარებული წესით ორი თვის განმავლობაში განიხილა და მიიღო საქართველოს და დემოკრატიული ქვეყნებისათვის გაუგონარი გადაწყვეტილება ქრთამის ნაწილში, როდესაც შესაძლებელია პიროვნებას თურმე დაუმტკიცო ქრთამი მხოლოდ მოწმის ჩვენებით და სხვა არანაირი ფაქტობრივი აუდიო ვიდეო წერილობითი რაიმე სახის მტკიცებულება საქმეში უბრალოდ არ არსებობს და მხოლოდ ამ ირიბი მოწმის ჩვენებით თუ შესაძლებელი იყო ქრთამის დამტკიცება, ეს არის გაუგონარი ფაქტი და რასაც რა თქმა უნდა ჩვენ გავასაჩივრებთ ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში და შოთა ბიჭიას მიერ მიღებულ უკანონო გადაწყვეტილებას აუცილებლად გავაუქმნით. ხსენებულ პირებს ბრალად მართლსაწინააღმდეგო მისაკუთრების მიზნით დიდი ოდენობით სახელმწიფო ქონების თაღლითურად დაუფლებაში დახმარება, სახელმწიფო ქონების გაფლანგვა, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღება, სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, სამსახურეობრივი გულგრილობა და ყალბი საანგარიშო დოკუმენტის დამზადება გამოყენება ედებათ.